ქართულ მომჭიდობის მოფელებმა საქართველო დამბავშვე ბიცერილები მიიღეს ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილე სამხედროებს პატარებმა წარმატება და მშვიდობა ვიდაბრუნება უსურვეს მაგრამ ის ავიაციო ბაზაზე და ქაბულში დისლოცირებულმა სამხედრო მოსამსახურეებმა ბავშვებს საპასუხო წერილებიც გამოუგზავნეს პროექტი წერილები ჯარისკაცებს 2012 წლიდან დაიწყო საქართველოს რეგიონების საჯარო სკოლების მოსწავლეები წერილებს ავღანეთში მყოფ ქართველ სამხედრო მოსამსახურეებს წერენ და საპასუხო წერილებსაც იღებენ სამშობლოდან შორს ყოფი მებრძოლებისთვის თანადგომისა და მხარდაჭერის გამოხატვა. საქართველოდან ჩვენო პატარა მეგობრებმა გამომგვიგზავნეს დიდი სიყვარულითა და სითბოთის ავსე წერილები, რაც განსაკუთრებულად მოქმედებს ქართველი ჯარისკაცებისთვის, რომლებიც უკვე საკმაოდ დიდი ხანია წამოსულები არიან თავიანთი ოჯახებიდან და ენატრება თავიანთი ოჯახები, თავიანთი შვილები. ჩვენ უღრმეს მადლობას უხდით ჩვენს და მეგობრებს თავისი გულისხმერებისთვის იმისათვის რომ ვახსოვართ დღეს მივიღეთ საქართველოდან პატარებისგან გამოგზავნილი წერილები ძალიან თბილი წერილები რომლებიც წავიკითხეთ და ჩვენ აუცილებლად უპასუხებთ და მადლობა ამ ლამაზი თბილი სიტყვებისთვის